Mon Bendy! Moklet! Teta, როგორ მიხართ, როგორ უხდებით წყალს? ეს არის შიდა აუზი. აუზი გარეთაც ნახეთ, მაგრამ თქვენი კომფორტისთვის გადმოვედით აქ. მაია, წამოვიყვანე, იმიტომ რომ მე თქვენთან სიმკაცრე აღარ გამდის. იქნება მსაჯი, მაია, ხო ხარ მკაცრი? ნახოთ, ნახოთ. თუ რამე შეცდომას დაუშვებთ, აი ჩემი სასვენი და უნდა დამემორჩილოთ. აქ არის, აქ არის უკაცრავად ერთი წუთით მისმინეთ. აქ არის წითელი ბარათი, აქ არის ყვითელი ბარათი. ნახოთ. ქალები ამ შემთხვევაში გულშემატკივრები იქნებიან. შეტრიალდით და 1 2 3. მედი იყვირეთ, გოგოებო, იყვირეთ! მიდი, მია, მიდი! დათო! დათო, სადა ხარ, სა? მიდი, მიდი! იაბნა იმარძლა! გამარჯვებული ყავს გია! გია ფარადაშვილი! ბიხედეთ! Acha, bravo! Bravo! Ura! Meore adgili aigo dato litiko! Bravo! Bolo adgilze gavida chveni monobanchili gizhi kharubite! Masha! Masha! Chveni gartoba gzeldeba წყალში სარბენ ბილიგზე.